წიგნი ავთანდილისა ფატმანთანა. მიუწერა წავიკითხე შენი წიგნი ჩემი ქება. შენ მომასწარ თვარა შენგან მე უფრო მჭირს ცეცხლთა დება. შენცა გინდა მეცა მინდა გაუწყვედლად შენი ხლება, შეყრა არის პირიანი ორთავია რადგან ნება. ფატმანისა ვერ გიამბობ მოემატა რა სიამე. მიუწერა კმარის რაცა უშენო მან ცრემლი ვლამე, აწ ვიქმნები თავის წინა აქ ამპოვებ მარტოსა მე, მომისწრაფე შეყრა შენი რა შეღამდეს მოდი ღამე. მას ღამითვე საწვეველი რა მიართვეს წიგნი ყმასა, შეღამდა და წაცავიდა სხვა ემთხვია მონა გზასა. ამას ღამე ნუ მოხვალო ვერ ამპოვებ შენთვის მზასა. მას ეწყინა არ დაბრუნდა თქვა თუ გავსო ეგე რასა. წვეული აღარ დაბრუნდა კვლავ ზევე უკუწვევითა. ფატმანზის წყენით შევიდა ავთანდილ მარტო ხევითა. დიაცა წყენა შეატყო ნახა შესვლითა შევითა, ვერ დაიჩინა შიშითა და მისითავე თნევითა. ერთგან დასხდეს და დაიწყეს კოცნა ლაღობა წყლიანი. შემოდგა კარსა ყმა ვინმე კეკლუცი ტანნაკვთიანი, შემოვლო ახლოს შემოჰყვა მონა ხრმალ დარაკიანი, დაჰკრთა რა ნახა ავთანდილ გავსო თუ გზაა კლდიანი. ფატმან რა ნახა შეშინდა ძრწის და მიეცა ძრწოლასა, მან გაკვირვებით უწვრიტა მაცა ლაღობა წოლასა, უთხრა არ გიშლი დიაცო ფერთა მიდამო კრთოლასა, გამითენდების განანებ მაგამ მოყმისა ყოლასა. გამკიცხე ბოზო დიაცო და დამდევ გასათრეველად, მაგრა სცნობ ხვალე პასუხსა მაგა საქმისა მზღვეველად, ვარ შენთა შვილთა შენითა კბილითა დამაჭმეველად, დავშალო მწერთა ფუმიყავ ხელი ღავრბოდე მე ველად. ესე თქვა და კაცმა მწერთა მოიზიდნა გალნა კარნი. ფატმან შექმნა თავსა ცემა, ღაწვნი ესხნეს ნახოკარნი, ცრემლთა მისთა მონადენთა წყაროსებრნი ისმნეს წკარნი, თქვა დამქოლეთ მოდი თქვითა მომადექით მომაკარნი. მოთქვამს მოვკალ ჰაი ქმარი, ამოვწყვიდნენ წვრილნი შვილნი. ია ვარ ვყავ საქონელი, უსახოლნი თვალნი თლილნი, გავეყარე საყვარელთა, ვა გამზრდელნი, ვა გაზრდილნი, ბოლოდ ვექმენ სახლსა ჩემსა, სიტყვანია ჩემი წბილნი. ამას ყველას ავთანდილ ისმენდა გაცფუნვებული. უბრძანა რა გჭირს, რას იტყვი, რასთვის ხარ აგრევებული, რას დაგექადა იგი ყმა, რა ნახა შენგან კლებული, დადუმდი, მითხრა ვინ იყო, ანუ რა საქმე დრებული. დიაც მან უთხრა, ჰე ლომო, ხელი ვარ ცრემლთა დენითა. ნუ რას ნუ მკითხავ ამბავსა, ვერც არას გითხრობ ენითა, დავხოცენ შვილნი ხელითა, მithვარ აღარას ლხენითა, თავი მოვიკალ უთმინოთ სიყვარულითა შენითა. ესე გვარი დია მიხვთე სიტყვა მცდარსა ენამეთსა, ხვაში ადის ვერ მმალავსა, უჭკუოსა შმაკსა რეთსა, ვაგლახითა მეწივენით, გეტყვი ყოლსა ჩემსა მჭვრეთსა, მკურნალმანცა ვერ აჰკურნოს თავისისხა სისხლის მხრეთსა. ორისაგან ერთი ქმენით, ამის მეტსა ნურას ლამით, მოვითახ კლავ იმა კაცსა, წადი მოკალ მალვით ღამით, მე და სრულად სახლი ჩემი დახოცასა დაგვხსენ ამით, მოხვალ გითხრობ ყველა კასა, მე ვითა ვარ ცრემლთა ლამით. თვარა ღამითვე ტვირთები შენი წაიღე ვირითა, დააგდე ჩემი მიდამო, სრულად მიკრიფე მირითა, ვეჭვრო მე ჩემთა ცოდვათა, შენც აგავსონ ჭირითა,. თუ დარბაზს მივა ეგ ყმა, შვილთა დამაჭიმებს პირითა. რა ეს ეს მავთანდილს ლახსა ბუნება ზიარსა ადგა და ლახტი აიღო რა ტუფა რამე მხნე არსა. ამას საქმისა ვერცნობა თქვა ჩემი სიძუნწე არსა ნუ ეჭვ სულთგმულსა ქვეყანათ თუ ვითმე მისებრი არსა. ფატმანს უთხრა კაცი მომეც მასწავლელად წინამძღვარად გზასა მართლად წამიყვანოს თუ არა მეშვლედ მინდა არად იმა კაცსა ვერა ვხედავ მე ომრად და ჩემად დარად რაც საუყო მოგახსენებ მომიცადე იყავ წყნარად. მას მისცა მონადი აცმან წინამძღვრად წაცამყვანელად კვლავე მიჰყივლა ვინადგან ცეცხლი ცხელია წნელად თუ მოვითაკლა ეგი ყმა ჩემად გულისა მფხანელად ბეჭედი ჩემი აცვია მას გვედრებ მოსატანელად. ავთანდილ გავლო ქალაქი მით უებროთა ტანითა. ზღვირს პირსა სახლი ნაგები დგა ქვითა წითელ-მწვანითა ქვეშ ტკეს ცრითა ტურფითა კვლავ ზედათ ბანის-ბანითა დიდროვანითა ტურფითა მრავლითა თანის-თანითა. მუნ მიჰყავს პირმზი ავთანდილ მას მისა წინამძღომელსა ხმადაბლად კადრებს ისია სრა მისი ეძებ რომელსა. უჩვენებს ეტყვის ხედაო ბანსა ზედაქვე მდგომელსა იქ იწევს ძილად იცოდი ანუ ქვე ჰპოვებ მჯდომელსა. კარსა წინა დარაჯანი ორნი უწვეს მას გლახ ყმასა. ყმა გავიდა გაეპარა დააგდებდეს ვირე ხმასა თვითო ხელი ყელსა მიჰყო მუნვე მისცა სულთა ხდასა თავი თავსა შეუტაკა გაურია ტვინი თმასა. იგი ყმას საწოლს მარტო წვა გულითა ჯავრიანითა ხელს სისხლიანი ავთანდილ შედგა ტანითა ჯანითა ვერ აესწრა იდუმალ მოკლა თუ ვერც ავცანითა ხელი მოჰკიდა მიწასა დაასკვნა დაკლა დანითა. მჭვრეტელთა მზედა მებრძოლთა მხეცი დავითა ზარია ბეჭდი თურთ თითი მოკვეთა ქვესკნელთ მიწასა გარია ზღვათა კეს სარკმლით გატყორცა ზღვისა ქვიშათა დარია მისთვის არცა სად სამარე არცა სათხარად ბარია. ხმა მათისა და ხოცისა არ გაისმა არსი დარა. წამოვიდა ვარდი ტკბილი რასანცავით გაემწარა ესე მიკვირს სისხლი მისი ასრე ვითა მოიპარა რომელ პირველ წამოევლო გზა იგივე წაიარა. რა ფატმანისა შევიდა ლომი მზე მოყმე წყლიანი უბრძანა მოვკალ მან ყმამან დღე ვეღარ ნახოს მზიანი თვით მონაშენი მოწმად მყავს ფიცი აფიცე ღმრთიანი აჰა თითი და ბეჭედი და დანა მაქვს სისხლიანი. აწ მითხრა თუ რას იტყოდი რას გაშმაგდი ისრე რეტად რას გექადა ისი კაცი მე სწრაფების მეტისმეტად. ფატმან ფერხთა მოეხვია არ აღირს ვარ პირსა ჭვრეტად. გამიმრთელდა გული წყლული ახლა დავჯე ცეცხლთა შრეტად. მე და უსენი შვილი თურთ აწ ახლად დავიბადენით. ლომო ქებანი შენნიმცა ჩვენ ვითა ვადიადენით. ვინადგან სისხლთა იმისთა დაღვრასა და ექადენით თავიდგან გითხრობ ყველასა თქვენ სმენად დაემზადენით..